Koçi გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ახალი რეგიონული ფილიალი და სერვის ცენტრი გაიხსნა, რომელიც თანამედროვე ტექნიკითა და წყლის ხარისხის მაკონტროლებელი ლაბორატორიითაა აღჭურვილი. ოფისი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველმა მოადგილემ წყალმომარაგების კომპანიის დირექტორთან და მხარის გუბერნატორთან ერთად დაასვალიერა. Vagzelul მოსახლეობის servisebis გაუმჯობესებას. Დღეს ქალაქ ფოჩი გავხსენით რეგიონული ოფისის წყალმომარაგებისათვის, რომელიც არის თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი და იგი მოსახურება 8 სერვის ცენტრს სამეგრელო ზემოსვანეთის მასშტაბით. Თვითონ ფოთის სერვის ცენტრი სამშენობაში იქნება განთავსებული, რომელიც 20000 მეტ ფიზიკურ პირსა და 1000-მდე იურიდიულ აბონენტს მოემსახურება. Ამ შენობაში მომხმარებელი აბონენტები მიიღებენ აბსოლუტურად სრულყოფილ ინფორმაციას. Matvis sa interesul sa te trebuie, ca lumea scriva, ahali da, te vezi, gata, te vezi scriva, suda domnului corectile, batu, dar îți spun că am scris corectile, batu, tot e servis, sens, gada, e ca ori, ahali, sa avariu mancana.